გამარჯობა. ამ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ თუ როგორ და რა ტექნიკით შეგვიძლია გავაკეთოთ მუსიკა სახლში. წავითარ. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ეს სეტაპი, რასაც მე ახლა გაჩვენებთ, არის ჩემი სეტაპი, რომელიც მე დამეხმარა იმაში, რომ მუსიკას არ შევშვებოდი და ნებისმიერ გარემოში, ნებისმიერ ოთახში, თუ გარეთში, იგნით რავი, სადაც თოვლში წვიმაში მეკეთებინა მუსიკა. თქვენ შეიძლება თქვენი გზა იპოვოთ ამ ვიდეოს შემდეგ, ან გააკეთოთ იგივე, რაც მე გავაკეთე თავის დროზე. დავიწყოთ პირველი პუნქტით და ეს არის კომპიუტერი. აუცილებლად გვჭირდება კომპიუტერი, ლეპტოპი ან PC. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია რა სიმძლავრის არის კომპიუტერი, იმისთვის რომ არ გაჭედოს და რბილად იმუშაოს ყველა პროგრამამ, რაც გვჭირდება. მაგრამ თუ არ გვაქვს ძლიერი კომპიუტერი, არც ეგ არის პრობლემა და არ უნდა იყოს დათკოლება. რა კომპიუტერიც გაქვთ, იმითაც რომ დაიწყოთ, ეგ უკვე პირველი ნაბიჯი არის მუსიკის კეთებისკენ. მეორე პუნქტი არის აუდიო ინტერფეისი, საუნდ კარტა, ხმის ბარათი, არ ვიცი რაც გვინდა, ის დავარქვათ, შევთანხმდით. მე მაქვს პრესონუსის ორარხიანი საუნდ კარტა, რომელშიც წერ, შემიძლია ჩავწერო ერთდროულად ორი მიკროფონი, ორი ინსტრუმენტი, ან მიკროფონი და ინსტრუმენტი ცალ-ცალკე. თქვენ თუ ახლა იწყებთ მუსიკის კეთებას, შეგიძლია იყიდოთ ერთარხიანი საუნდ კარტა და ჩაწეროთ მხოლოდ ვოკალი, მხოლოდ ინსტრუმენტი, რიგრიგობით. ესე იწყება სინამდვილეში ყველაფერი. პირდაპირ ლაივს არავინ არ წერს. მეორე პუნქტი საუნდ კარტას რომ მოყვეს, არის მიკროფონი. შეგიძლიათ შეიძინოთ დინამიური მიკროფონი ვოკალისტვის, ამით ინსტრუმენტით ჩაიწერება. და შეგიძლიათ იყიდოთ კონდენსატორული მიკროფონი, რომელშიც ახლა ვლაპარაკობ. ეს არის ერთი მოდელი ინსტრუმენტ მაიკ ქვია ამას, წრილი მიმართული, და არის კიდე MXL-ის ასევე ვოკალის მიკროფონი, ცოტა ბუთქუნა. ამ მიკროფონების მოდელებს დავწერ, იმიტომ რომ დაახლოებით 10 წელი არის ამ მიკროფონებს ვიყენებ სახლში და ყველგან პრინციპში. რომ მოისმინოთ The Bear Fox-ის ჩანაწერები, მთელი ინსტრუმენტები, რაც არის, რაც კი გესმით, რაც ცოცხალია და ვოკალები, არის MXL-ის მიკროფონით ჩაწერილი. შემდეგი პუნქტი არის უკვე ჩემი საყვარელი და ყველა ხმის რეჟისორის და მუსიკოსის განუყოფელი ნაწილი, კაბელები. ეს არის Canon-ის კაბელი, რომელთაც ვაერთებთ მიკროფონებს, კონდენსატორულ და დინამიურ მიკროფონებს საუნდ კარტაში, და ეს არის ჯეკი. ეს რატო ქვიათ, შეგიძლიათ ნახოთ Google-ში, ხმე არ ამახსნევინოთ. Ну, ეს აი ახლა რთული ჯეკები ლამაზად. ეს არის, ამით ვიწერთ ინსტრუმენტებს, აკუსტიკურ გიტარას, კლავიშ, სინთეზატორს, რა ვიცი, ძირითადად მაინც აკუსტიკურ გიტარას სახში, თუ გაქვთ გიტარა. დავდოთ წირს. ეხლა ტელეფონი რეკავს და შემდეგ დაგიბრუნდებით. თუ არც ვოკალის, არც ინსტრუმენტის და არც სახლში თაროთ ქცეული პიანოს ჩაწერას არაპირებთ მიკროფონებით, მაშინ აუცილებლად ეს მაინც გჭირდებათ, მაგრამ მაგ შემთხვევაში გჭირდებათ USB კიბორდი. 25-იან კლავიშიანი, ან 48-იანი, ან 32-იანი, არ აქვს მნიშვნელობა, ეგ უკვე თქვენზე არ დამოკიდებული რისი გაკეთება და დაკვრა გინდათ. ეს არის პორტატული კლავიში, რომელმაც ჩემთან ერთად მოიარა მთა და ბარი, წვიმა და თოვლი, ზღვა და მთა და არ ვიცი, ყველგან იყო ჩემთან ერთად. სახლში ვიყენებ კიდე Arturia-ს Mini Labs და Korg-ის 61 კლავიშიან MIDI keyboards, რომელსაც ვუკრავდავ წერ მუსიკას და იდეებს ამით ჩანაყატებს ამით ვაკეთებ. აქ ესეთი სიამაკ რო არ დამავიწყდეს, რა არის შემდეგი და მავიწყდებოდა ყველაზე, აი ყველაზე მნიშვნელოვანი რამე არის ყურსასმენები. და მე ძალიან გირჩევდით, რომ არასდროს არ გააკეთოთ ყურსასმენებზე ეკონომია. იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი ჩვენს ყოფაში, მუსიკოსების, რომლებიც სახლში ვწერთ მუსიკას. რადგან ყოველთვის არ შეგეძლებათ დინამიკებში მოусმინოთ, თუნდაც წერის პროცესში ყურსასმენები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ შეაწუხოთ ოჯახის წევრები, მეზობლები, ღამე აკეთოთ, რა ვიცი, და მე რო არ იყოს წუწუნი, რომ აუ მეზობლებს ვაწუხებ, ან მიკაკუნებენ ყოველჯერზე ან რაღაცა, ყურსასმენებში ჯიგრულად რაღაცა. ნაუ ბევრი რამე აქვს ყურსასმენებში გაკეთებული და მე ვაბალანსებ დინამიკებში.
თუმცა დინამიკები თუ არ არის ყურშას მეებში დაბალანსებაც შეიძლება. და შემდეგი პუნქტი არის აუდიო მონიტორები. რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია რომ მოვისმინოთ, დააბალანსოთ, სივრცე ვიგრძნოთ, ყურშას მეებში მაინც ნაკლებად არის. თუმცა არ არის აუცილებელი ეგრევე 5000 ლარიან ჯენელიკებს ვეცეთ და ვაიმე ფული არ მაქვს ვერაფერს ვერ გავაკეთებ, შეგიძლიათ დაიწყოთ უბრალოდ ჯენიუსით მიკროლაბით, რა ვიცი, ბევრი კარგი ის არის რა, რა ქვია, დინამიკი ბაზარზე. მაგრამ რა თქმა უნდა, ეგ არ არის პროფესიონალური დინამიკები. და აქ მოვაყოლებთ ისტორიას, რომ ჩემი ყველა მუსიკალური პროექტი 2000 სადამ 17-მდე, ალბათ 16-მდე გაკეთებული მაქვს ჯენიუსის დინამიკებში, რომელიც ვიყიდი 2007-ში, რაღაც ასლარად. The BR Fox-ის მუსიკა, Catch the Clouds-ის მუსიკა, Bethos-ის მუსიკა, ამ ყველა links დავდებ მე description-ში ქვემოთ, რომ ნახოთ რა შეიძლება გააკეთოთ MXL-ის ბიუჯეტური მიკროფონით და ასლარიანი ჯენიუსის დინამიკით. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, როდესაც პროფესიონალური აპარატურა გაქვს და შეგიძლია ყველაფერი პროფესიონალად გააკეთო, მაგრამ უნდა შეგეძლოს. მეორე ვარიანტი ეგ არის, რომ თუ ყიდულობ $2000-იან მიკროფონს, უნდა იცოდე როგორ იმუშაო მასთან. სახლის პირობებში კიდე აზრი არა აქვს, გინდა 2000-იანი კონდეს, გინდა 100-იანი. შეგიძლია ყველაფერი გააკეთო. არ ვამბობ, რომ სტუდიები არ არის მნიშვნელოვანი და არ არის აუცილებელი, აუცილებელია და მნიშვნელოვანი, მაგრამ როდესაც იწყებ, დამწყები ხარ, შეგიძლია სახლში აკეთო ყველაფერი თავისუფლად. ამ სიის ბოლო პუნქტი კი არის პროგრამა, რომელშიც უნდა წეროთ მუსიკა და ამაზე უკვე შემდეგ ვიდეოში ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი თემა არის და არჩევანი არის უამრავი ამ პროგრამებიდან. ამ ვიდეოში სულ ეს იყო, დამისვით კითხვები კომენტარებში, გამოიწერეთ ჩემი არხი და დააჭირეთ ზარს, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალი ვიდეოები და მუსიკა, რომელსაც ვდებ YouTube-ზე. აბა ჰე.